ესე იგი, პირველ რიგში ძალიან მიხარია კოლეგებო, რომ მოახერხეთ და ჩვენთან ერთად ატარებთ საღამოს. იმდენი სხვადასხვა ვებინარია, იმდენი სხვადასხვა საინტერესო თემებია, ადგილობრივი თუ საერთაშორისო, მოკლედ რომელს დაეწიო, სად დაჩექინდე და სად დაესწრო, ეს უკვე აღარ იცი და ესეთი თავზარდამცემია ეს ყველაფერი. თუმცა მინოს ტრენინგი და ეს შეხვედრა მართლაც გამორჩეულია, ვაღიარებ და ამიტომ წარმაგარია რომ მოახერხეთ და შემოგვიერთდით დღეს ჩვენ აქ. ციდად ინფორმაციას მოგაცვით ზოგადად ასოციაციის მიერ ორგანიზებულ H4H კამპანიასთან დაკავშირებით და შემდგომ უკვე კეთილი დაუმარ სიტყვას. H4H კამპანია დაიწყო პრინციპში ესე იგი მარტის ბოლოს, აპრილის დასაწყისში და ამ კამპანიის მიზანი გახლდათ ის, რომ დავხმარებოდით COVID-ის ფონზე, ასე ვთქვათ, წარმოშობილ გამოწვევებთან მიმართებაში ჩვენს კოლეგებს, HR პროფესიონალებს, უბრალოდ ყოველისა, ზოგადად ბიზნეს სუბიექტების წარმომადგენლებს და ადამიანებს, რომელთაც დაკარგეს სამსახური COVID-ის მიზეზით. ამისდით ჩვენ წამოვიწყეთ კამპანია Humans for Humans, ანუ ადამიანები ადამიანებისათვის. კამპანიამ ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, მიმართულებები შეიძინა და კარგი ფორმით შედგა საბოლოო ჯამში. ესე იგი, ორი მიმართულებით გაიშალა კამპანია. ერთი ეს გახდათ გამოცდილების გაზიარება და მეორე დასაქმების მიმართულებით დახმარება და ხელშეწყობა. რაც შეეხება გამოცდილების გაზიარების მიმართულებას, თავისუფლად ძალიან სამი საინტერესო განშტოება. ერთი ეს გახლავთ კონსულტაციები ჩვენი კოლეგებისაგან, ჩვენი HR კოლეგებისაგან, იმ კოლეგებს, რომელთაც ჭირდებათ გარკვეული პრობლემების, გარკვეული გამოწვევების გარშემო მსჯელობა კოლეგებთან და გაზიარება გამოცდილების და გადაწყვეტის სხვადასხვა მიდგომების, ასე ვთქვათ, მოძიება და სხვადასხვა საშუალებების. მეორე მიმართულება ეს გახლავთ ტრეინინგები, იმიტომ რომ ვაღიარებთ, რომ უწყვეტი განვითარება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, COVID-ია თუ COVID-ის შემდგომ პერიოდი და არასდროს არ არის მოკლედ საკმარისი, ამიტომ არ მოვაკელით ჩვენს კოლეგებს, ჩვენს HR პროფესიონალებს შესაძლებლობა, რომ წვდომა მიგვეცა განვითარების სხვადასხვა შინაარსებზე. და მესამე ეს არის გამოცდილების გაზიარება, ექსპერტული ცოდნების, ექსპერტული გამოცდილებების ან კომპანიის, ასე ვთქვათ, პრაქტიკული ცოდნების და გამოცდილებების. დღევანდელი დღეს ფორმატი არის სწორედ ტრეინინგის ფორმატი, ანუ ეს მეორე მიმართულება გამოცდილების გაზიარებისა და ვსარგებლობ შემთხვევი და კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ჩვენს კოლეგას ნინოს, რომელიც გამორჩეულად ყოველთვის ასე ვთქვათ, ესეთი ერთგვარი როლ მოდელია ჩვენს საზოგადოებაში, HR საზოგადოებაში, როდესაც ყოველთვის მზადყოფნაშია გააზიაროს მისი ცოდნა და გამოცდილებები და გამონაკლისი არც რა თქმა უნდა დღევანდელი დღე არ ყოფილა. რაც შეეხება კამპანიის მეორე მიმართულებას, ეს არის დასაქმების ხელშეწყობის მიმართულება. როგორ გამოიყურება დასაქმების ხელშეწყობის მიმართულება? კამპანიაში ერთვებიან ორგანიზაციები, რომელთა სხვადასხვა მიზეზით იძულებულები იყვნენ, რომ შეეწყვიტათ ან შეეჩერებინათ თანამშრომლობა მათ კოლეგებთან, შესაბამისად ადამიანები დარჩნენ შემოსავლების გარეშე. თუმცა რა, იმიტომ რომ მაღალი კორპორატული პასუხისგებლობის კომპანიები არიან, ისინი განაგრძობენ ზრუნვას თანამშრომლობებზე და სხვადასხვა საშუალებებს მოიძიებენ მათი ალტერნატიული დასაქმებისათვის დროებითან მუდმივად. სწორედ ამიტომ ჩვენ შევქმნით H4H დასაქმების ხელშეწყობის პლატფორმა ასეკო ჯორჯიასთან თანამშრომლობით. უკვე დაიწყო პრინციპში ამისი პრეზენტაცია და დღეს ნინო ძალიან საინტერესო ტრენინგის შემდგომ უკვე შეგიძლიათ შეხვიდეთ ჩვენს ოფიციალურ page-ზე, H4H კამპანიის page-ზე და ნახავთ უკვე პატარა ვიდეო რგოლს, სადაც ასე ვთქვათ, უფრო მეტ ინფორმაციას მიიღებთ ამ დასაქმების ხელშეწყობის პლატფორმასთან დაკავშირებით. ძალიან მაგარია ის, რომ კამპანიის დაწყებიდან უკვე პრინციპში 15-20 დღეში ჩვენ მზად ჰქონდა webguard-ი h4h.g, HR-ების მეგობარი ბოტი, ძალიან საინტერესო და საყვარელი კეთილი ბოტუნია, რომელიც მიბმულია H4H Facebook page-ზე და შეგიძლიათ გაესაუბროთ, დაელაპარაკოთ და ასე ვთქვათ, თქვენი გზამკვლევი გახდება და დამკვალიანებელი თვითონ კამპანიასთან მიმართებაში და იმ სიკეთეებზე, რომელიც შეგიძლიათ თვითონ თქვენთანგანმა მიიღოთ აი ამ კამპანიის ფარგლებში და როგორც გითხარი, თვითონ digital, ასე ვთქვათ, ციფრული გადაწყვეტა დასაქმების ხელშეწყობის პლატფორმის სახით H4H
people transfer-ზე და B2B მოდელზეა წყობილი პლატფორმა, ამაზეც ასე ვთქვათ მოგვიანებით კომუნიკაციაზე და თითოეულ თქვენ დაგანთან თუ მეტი ასე ვთქვათ ინფორმაცია იქნება საჭირო და დაინტერესდებით, მზად ვარ მეც პირადად მოგაწოდო და კამპანიის მეშვეულებმაც. ეს იყო ზოგადად კამპანიის შესახებ, როგორც გითხარით, ეს კამპანია ორგანიზებულია HR პროფესიონალთა ასოციაციის მიერ, 300-მდე უკვე კომპანია ჩართული ამ კამპანიაში. 100-მდე სხვადასხვა დარგის პროფესიონალია ჩართული და ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ცხოვრებით ვიცხოვრეთ აი ამ ორი წლის განმავლობაში და ვაგრძელებთ ასევე ბევრი საინტერესოობების კეთებას. Ეხა კი გადავცემ სიტყვას ომარს და ნინოს და ნინო კიდევ და კიდევ ძალიან დიდი მადლობა შენ ჩართულობისათვის და ომარ ძალიან დიდი მადლობა ესეთ საინტერესო საღამოს ორგანიზებისათვის. მადლობა. აბა წარმატებული საღამო. მადლობა სერგო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ რომ დღეს ესწრებით ჩვენს ვებინარს. ნინოს ვხდი ძალიან დიდ მადლობას მზაობისთვის და დღევანდელი დღისთვის და სუპერ საინტერესო ტრენინგისთვის. ცვლილებები გარდაუვალია, როგორც ვიცით, ამ პანდემიის შემდეგ და განსაკუთრებით HR-ის როლზე იქნება დღეს საუბარი. ერთ-ერთი მიმართულება არის ტრენინგების მიმართულება კამპანიის ფარგლებში და ტრენინგების დღე არის სამშაბათი. შემდეგი სამშაბათს გვექნება კიდევ ერთი ტრენინგი, რომლის ანონსაც უკვე ხვალდავდებთ ჩვენს გვერდზე და შეგიძლიათ რომ გაიაროთ რეგისტრაცია და დაგვესწროთ. ტექნიკურ დეტალებზე მე აღარ შევჩერდები. ერთადერთი გთხოვთ რომ menti.com კონდეთ გახსნილი ბრაუზერში, იმიტომ რომ ტრენინგის სრულობისას დაგჭირდება. სიტყვას აღარ გავაგრძელებ, კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით და გადავიდეთ უშუალოდ ტრენინგის ნაწილზე. ნინოს გადავცემ სიტყვას. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ასოციაციას. სერგოს უღრმესი მადლობა წარდგენისთვის, ამდენი რამის ორგანიზებისთვის, HR-ის პროფესიის გამტკიცებისთვის, ადვოკატირებისთვის და ყველაფრისთვის, რასაც აკეთებს. ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ომარ, ძალიან დიდი მადლობა სალომე ამ შესაძლებლობისთვის. ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს, რომ გამოყავით დრო და დაინტერესდით. მე შევეცდები, რომ რაღაცნაირად საინტერესო იყოს დღევანდელი საღამო თქვენთვის. მე შევეცდები მოგაწოდოთ ძირითადი მესიჯები, რასაც ვფიქრობ და რაც მინდა რომ მივიტანო HR-ებამდე დღეს. მზადა ვარ კითხვებისთვის. თითოეულ სლაიდზე თქვენ ნახავთ, რომ შეგეძლება კითხვის დასმა და აბსოლუტურად ის არის, უბრალოდ როდის გიპასუხებთ, ბოლომდე გიპასუხებთ ყველა რიანჩი, როგორც მოახერხებ. წინასწარ გიხდით თუ რამე ტექნიკური ხარვეზი იქნება, იმიტომ რომ ძალიან ტექნიკურად დაწერთ თქვენ, რომ ნახოთ ახლა ამ ოთახში რა ხდება და რამდენი აპარატურაა ჩართული და რა მდგომარეობა და რამდენი სოფტია პარალელურ რეჟიმში გახსნილი. ხო, და თან პირველად ვაკეთებ ესე ამდენი ესეთი დაწერტულობით, ამიტომ ისეთ ხარდაჭერას მჭირდება და შეცდომებიც მაპატიეთ ძალიან, ხო? იმედია ყველა შეხვედით menti.com-ზე, ხო, ჩაწეროთ კოდი menti.com-ზე 65 98 29, ეს კოდი გამოვაგზავნე ჩატში და თვითონ სლაიდებშიც იქნება. როცა საჭირო იქნება მოგვიანებით. menti.com-ი კონდეთ პარალელურ ბრაუზერში გახსნილი, თქვენ ნახავთ როგორც კი შეხვალთ, რომ ეგრევე menti.com-ზეც ნახავთ პრეზენტაციას, უბრალოდ Zoom-იდან გამოერთვებით, თუ menti.com-ით ადევნებთ თვალყურს პრეზენტაციას, უბრალოდ ხმას გაიგებთ ჩემსას. შეგიძლიათ Zoom-ში იყოთ და საჭიროების შემთხვევაში გეტყვით, როგორ როდის გადახვიდეთ menti-ს ბრაუზერი, როდის გახსნათ. რთული არ არის, მარტივია. ადვილად მიხვედრადია და პროცესში ერთად რაღაცნაირად დავამოყავთ. ანიშნეთ, როდის იქნებით მზად. აჰა, მადლობა ნათია, მადლობა მარიკა, მადლობა ეკა. მადლობა ნუცი. კი, ბჭა, ვიც ვერ ვისაც ეკრანი არ აქვს. კი ბატონო, მე მგონი ყველა შევიდა, ხო? კი ბატონო, მადლობა ნინო. მადლობ, მე მგონი შევედით ყველა. ყველა ხედავს სლაიდს, ხო?
Ecco. Ho? Ibadra. Che. Ecco, vedaut. Vedaut, chem suratsats vedaut. Ecco. Ecco, vedaut. Sim. Kargi. Gamarjoba, me var Nino Dinjolava. Qualas gilotsavt maisis dadgamas pirl rikshi. Dges me maqs ghirshesanishnavi tarighi. Dges shemisrulda tvit izolatsiis 79 dges. Gainteresebt albat rogor gznov taws. Svat shes kargat gznov taws. Viqavi tu ara mzadamistvis იცით რა არის მიუხედავად იმისა რომ მე ამ სიტუაციის მოლოდინი მქონდა ჩემი მეგობრები დაადასტურებენ რა ჯერ კიდევ იანვრიდან აბშე რომ გზად მაინც არ ვიყავი როცა გავაანალიზე ხო რა არც პიროვნულად არც ორგანიზაციულად აი მეტი კომისიის გამოჩნდა ვისაც ვინც არ შესულხართ ხედავთ ეკრანზე ხო ხედავთ კი ირონულად იცით როგორი ყო ფსიქოლოგიური მზდაობა და თითქოს სახლში მანამდეც ვიყავი ხო სახლში და თითქოს დიდროს ვატარებდი მე სახლში და მე ყველაზე ნაკლებად უნდა გამჭირვებოდა ეს ყველაფერი მაგრამ იმდენი ახალი ჩვევა იმდენი ახალი ქცევა იმდენი ახალი თვის იმდენი ახალი იყო და საბოლოო ჯამში მიხვდი რომ ფსიქოლოგიური მზაობა ჩემ ტვინი რაღაც ახლების გაანალიზებას იწყებდა და რაღაც ამისთვის მზად თითქოს არ ვიყავი. თუმცა ამას ეხლა ვაანალიზებ რო ვიყურები უკან. მე გამიჭირდა ძალიან აქტივობები ვარ სულ სახში, ხო? და აი დავფიქრდი რომ ეს ხალხი რასაკეთებს? სახში რაკეთდება? საერთოდ რას ვაკეთებ როცა სახში ვარ სულ? იქო სხვა სულ ამბობდი ხოლმე რომ აი წავიკითხავ სახში მინდა სულ არსად არ გავალდა რაღაცა მაგრამ აი რაღაცნაირად ასე ის ამიტომ ნელ-ნელა დაიწყე რუტინის ჩამოყალიბება თურმე ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საჭირო რაღაცა ყოფილა და დაიწყე ერთი მდგომარეობიდან მეორეში გადასვლა და სახლის ახლებული რუტინის შექმნა ესეც რა თქმა უნდა გამოწვევა იყო ჩემთვის გარეთ არ გასვლასთან შეგუება პირდაპირ პროპორციულად ჩემთვის თავისუფლების შეზღუდვასთან იქნა აღქმული. შესაბამისად ესეც არ იყო მაინც ისეთი ადვილი. და კიდე ვისაც ბავშვები ყავთ გამიგებთ, მე ჩემ შვილებთან მანამდე ძალიან დიდ დროს ვატარებდი. საკმაოდ დიდ დროს ვატარებდი, მიუხედავად იმისა რომ მუშაობდი, მივდიოდი, რაღაც მაინც ფიქრობ რომ დიდ დროს ვატარებდი, მაგრამ 24/7-ზე ეს ცოტა სხვა გამოწვევა აღმოჩნდა, ვისთვისაც მე ეხლა ვაანალიზებ, რომ ზად არ აღმოჩნდი და ბავშვებთან თანაცხოვრების, მუდმივი თანაცხოვრების, მათთან ერთად რუტინის შექმნის აუცილებლობაც დამიდგა. და კიდევ დიასახლისის ფუნქციების სრულად გადაბარება. ახალი ჩელენჯი, რომელიც მომიწყო ამ ყველაფერმა. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა დიასახლისობით მანამდეც არ გამოგირჩეოდი და ეხაც ვერ მოგიწონებ თავს და ხედავთ ინ ფეისბუქზე ყველგან და ეხლაც არ მიწონებ თავს. ალაგ-ალაგ რაღაცა გავაკეთოთ. ხა, ყერცხი შევწვი ხალხოს, დონეზე ვარ ეხლაც. მაგრამ აღმოჩნდა ეს გამოწვევა რაღაცნაირად და ვერანაირად. მაგრამ ყველაზე რთული ჩელენჯი რაც აღმოჩნდა და რასაც ვერანაირად ვერ მოუძებნე, მე ძალიან უნჭო აღმოჩნდი ამ გამოწვევასთან გამკლავებაში, ეს არის სალონობა. ხო? და ნუ ცოტა ისეთი ბევრი პიროვნული და რაღაცა ისეთი პირადად მერაც მეხებოდა ინდივიდუალური ჩელენჯის წინაშე აღმოჩინა ამ ყველაფერს. ამას გაითვალისწინეთ, რომ ვაცნობიერებ მე ეხლა. მაშინ მეგონა რომ ერთო ჩემო რა ეს ყველაფერი კარგად ამოხსნა. ყველაფერი მშვიდად არის და არ მართავ სიტუაციას 5-იანზე, თუ ეხლა 10-იანზეა და ასე შემდეგ. ხო? ეხლა რა შეეხება ორგანიზაციულ ჩელენჯებს? დისტანციურად მუშაობთ ჩვენ ძალიან დიდი ხანია.
ოფისში მოსვლა ჩვენთან არასოდეს არ იყო აუცილებელი. გასაუბრებას ძირითადად ვატარებდით ტელეფონით, Skype-ით, სხვაგან ოფისის გარეთ. ანუ მუდმივად ეს დისტანცია მუდმივად ჰქონდა. მიტინგები ჰქონდა, გაგიკვირდებათ და Zoom-ში ადრეც. აი და რა ვიცი, დაფცინოთ ნახადრე ამასთან და რა Zoom-ი და ასე შემდეგ. მაგყო ახალი. Და როცა ეს სიტუაცია დადგა, მეგონა რომ ჩვენ არ გაგვჭირდებოდა, შევხვდებოდით ამ ყველაფერს არ ხეინათ. ანა მეგონა რომ მევიდა ჩვენი დრო, მაგრამ დამავიწყდა რომ მეგონა არ არსებობს. ეს ვინც მიცნობს და ვისაც ჩემთან უმუშავია, მეგონა არ არსებობს, ყველა მიცის. ეს არის ჩემი ყველაზე ისეთი მუშაობისას ყველაზე საყვარელი ფრაზა, იმიტომ რომ ჩემთვის მეგო სიტყვა მეგონა არ არსებობს. ყველაზე აბსურდული სიტყვა, რაც კი ვიცი, იმიტომ რომ აი კარგად რომ დაუფიქრეთ, აი რაღაცები მეგონა, აი მეგონა არ გულისხმობს რაღაცის გაანალიზებას და მეგონა არის სიტყვა, რომელიც ფიქრს გაანალიზებას და რამე ინტელექტუალურ ჩართულობას არ გულისხმობს. ნუ რაღაცა მეგონას რაღაცი დაგი რა ვიცი, რატო არ მოხვედი გასაუბრებას? მე მეგონა მოვედი, მე მეგონა თქვენ არ მოხვიდოდით. მე მეგონა ის იქნება. ხო არის ესეთი, აი ისეთი სიტყვაა რა რაღაცნაირი. არ გავითვალისწინე ასევე ის რომ მე მარტო არ ვარ ამ სიტუაციაში. არ ვარ თვითმყოფადი. და თუ გარემოც არ იქნება დისტანციურად მუშაობასთან ადაპტირება გული, ხო? თუ კვანიებს შემოსავალი შემცირდება, ცოტა ვინმეს თუ ექნება ახალი ვაკანსიის საშუალება. და რომ ბუნებრივად კომპანიები დაიწყებენ ეკონომიას, ხარჯების შემცირებას და აუთსორსისთვის ნაკლებად ეცლება ვინმეს. ყველა კომპანიის მთავარი ამოცანა იქნება თანამშრომლების შენარჩუნება და კომპანიისას ეს არ გავითვალისწინე. მეგონა რომ აი მე ადაპტირებული ვარ სიტუაციიდან დისტანციურად მუშაობა, ეხა წამოვიდა, ის არ ისენი არ გამითვალისწინებია. ხო? ეხლა როგორი სიტუაცია? ჩვენ ხა ხშირად გვესმის ხოლმე, ჩვენ სუაწყდები ხოლმე Facebook-ზე და აი რაღაცა COVID-ის ფაზა, იმის ფაზა, ამის ფაზა და რაღაცა ფაზები გვაქვს, ხო? ეხა რომელ ფაზაში ხართ, გელაპარაკებიან თუ არა ცხოველები? სცენარეებმა თქვენთანაც გაიღვიძეს და თვალი ჩაგიპაჭუნეს და რაღაც ესეთი რაღაცეები თქვენც ალბათ გინახავთ ესეთი ევრი სტატუსი, ხო? სინამდვილეში ცვლილებას ყოველთვის აქვს რაღაც დამახასიათებელი. მეც მაქვს, მე ხა გაგიზიარებ ჩემს ფაზებს. რა ფაზები გავიარე მე? ჯერ მქონდა აჟიტირების პერიოდი, როცა მხოლოდ ფაქტებს ვიგებდი, ემოციებს გამოვხატავდი და მგონი ამ დროს ტვინი საერთოდ გამორთული იყო, მარტო გულით, ემოციით, მარტო აი მარტო ემოცია ვიყავი და მარტო აი ჰაჰა ესეთი სრული აჟიტირება. მე მოვიდა ემპათიის პერიოდი, როცა ვეღარც გარეთ გავდიოდი, ვეღარც საქმეს ვაკეთებდი, ამ დროს ალადა ენერგია მერჩოდა, არავინ აღარ მიშვებდა და არაფერს არ მაკეთებინებდა ამ დროს. იქ ექიმები იბრძოდნენ, ჟურნალისტები დარბოდნენ აქეთ იქით, პატრული დაძდებდა ამად დასაცავად, ხო? და მე ამ დროს ესე ვძივარ, მე და რას ვაკეთებ მე? ნინო, რას უკეთებ ნინო შენ სამშობლოს? აი ესე მდგომარეობაში ვარ აი ამ პერიოდში, ესეთი იქნება. დავიწყე გაანალიზება, რით შემიძლია დავეხმარო სხვებს და ჩემი წვლილი შევიტანო ამ ყველა მე გიყვებით ჩემს რა გავიარე მე. ეჭვი მაქვს რომ ბევრ რაღაცაში სადღაც ყველა დავემთხვევით სადღაც ერთმანეთს ამ ფაზებში, იმიტომ რომ ზოგადად ერთი და იგივე ფაზები ახასიათებს ყველაფრის ცვლილებას. და იმედია რომ ბოლოს დასკვნას არ გამოვიტანთ რომ ნინო მხოლოდ ჩვენ, იმიტომ რომ დიაგნოზი იქნება, დიაგნოზის თოლფასი იქნება ეს დასკვნა თუ მარტო მე გავიარე ეს ყველაფერი და თქვენ რადიკალურად განსხვავებული გაიარეთ, არ დამიმა. დავიწყე მოკლედ გაანალიზება, რით შემიძლია დავეხმარო სხვებს, ჩემი წვლილი შევიტანო ამ პრობლემის განვითარებაში და ამ სიტუაციაში. ვიყიდე ყველა გაუყიდავი ყვავილი, დავეხმარე მოხუცებს, ბავშვებს, ძაღლებს,
დავუკარიმ ქუხარე ტაში, ძალიან ქუხარე. მე ადამიანები ვიცი ამ ქუხარე ტაში დროს დინამიკებში რო უკრავდნენ, რომ უფრო ქუხარე ყოფილიყო, არ დავასახელებს სახელწოდებას. აა ხო. პოსტ გავწევრიანდი 1000 ჯგუფში, Facebook-ის ზრუნველი სმაილიკი ყველამ ნახეთ, ხო? უკვე აი რაღაც ახალი გაუგზავნე ყველას აბსოლუტურად, ვისაც შევძელი ეს ზრუნველი სმაილიკი. გავწევრიანდი 1000 ჯგუფში. იმდენი პოსტე, რომ რა, სად, როდის და ვისთან პოსტავდი, კარგადაც ვერ გავაცნობიერე, უსმინე ყველა ლაივს და ჩავერთე ყველგან, სადაც ჩამქთეს. მე გავაანალიზეს ყველაფერი, დავაკვირდი, გადავედი ანალიზის სტადიაზე. და მივხვდი, რომ მე მარტო არ ვარ. რაღაცნაირად ჩემი აზრით, უმრავლესობა იქით გადავდოთ ახლა და ჩემი აზრით პრობლემას მთელი მსოფლიო დაგვდით მომზადებელი. მე მოვიძიე ამის მტკიცებულებები, რაღაცა ინდიკატორები რო გქონოდა ამის დასამტკიცებლად, თუმცა კიდევ ბევრია, მაგრამ რამოდენიმე წარმოვიდგენთ. COVID-თან დაკავშირებით, მაგალითად, ვიდეო კონფერენციების რაოდენობა გაიზარდა 500%. ანუ წარმოგიდგენიათ, რამდენად არ იყო აპრობირებული ვიდეო კონფერენციების პრაქტიკა, რომ აი ამდენით გაიზარდა. ესე იგი, საერთოდ ძალიან ბევრი კომპანია იყო, ვისაც საერთოდ პრაქტიკაში და გატესტილიც კი არ ქონდა ეს. არადა ეს არ არის ახალი. ხო? Zoom-ი დაფიქსირდა ნომერ პირველ გადმოწერად აპლიკაციას App Store-ში. არადა ეს Zoom-ი ისე საყვარლად, ისე ჩუმად თავისთვის რაღაცა უფასო იყო, ძირითადად უფასო თით შეგიძლია ლაფრის კეთება იმისთვის, რომ მოეზიდა ხალხი და რაღაცა და თავისთვის იყო წლების განმავლობაში და კაცის მის შესახებ არც იცოდა. Twitter, Zoom-იც კი, ხო? ჩემი აზრით შეხვდა ამ ყველაფერს აბსოლუტურად მომზადებელი, ისეთი ტრაფიკები შეექმნა და ისეთი ამბები ექმნა, რომ რა ვიცი, ცოტა რომ წინ დაეხედა მასაც, ბევრად უფრო დიდ შემოსავალს მიიღებდა ჩემი აზრით. და Google-ში 81%-ით გაიზარდა ძებნა საძიებო ფრაზა რა არის VPN-ი. ხო? ჩემი აზრით ეს ადასტურებს იმას, რომ რეალურად ჩვენ არა ვართ მარტო, მშვიდობად სოფლიო შეხვდა რაღაცნაირად მომზადებელი ამ ყველაფერს. მე მივხვდი, რომ არსებული სიტუაცია უნდა მივიღო ფაქტად, მივიღო როგორც ცვლილება და დავიწყო ცვლილებების მართვა. ნინო გამარჯობა. ეხლა თუ შეიძლება რომ Menti.com-ი გახსნათ. ჯას ჩაკეცილი გვაქვს, ვინც ეხლა შემოგვიერთდი, თუ შეიძლება აი აწერია თავზე Menti.com-ზე რომ შეხვიდეთ და გამოიყენოთ კოდი 75918-29. ჩაკეცილ Menti.com-ზე თუ შეიძლება რომ შეხვიდეთ. და უპასუხოთ კითხვას. რა ასოციაციებს იწვევს თქვენში სიტყვა ცვლილება? ნინო, ანუ ორი სიტყვით უნდა აღწეროთ, ხო? იმიტომ რომ ორი ადგილი. კი, რამდენი ადგილიც იქნება, იმდენი ოკეი.
19 ადამიანს აქვს ჯერ მხოლოდ დაწერილი 20 ადამიანს. Ვინც ვერ მოახერხეთ შესვლა, ძალიან გთხოვთ ცალკე ბრაუზერი გახსენით Zoom-ის გვერდზე. Და ჩაწერეთ menti.com საიტზე შედით, menti.com საიტზე შედით, ჩაწერეთ კოდი 75-18-29 და ჩვეულებრივად გექნება შესაძლებლობა. Ხო, მე მგონი უმეტესობა მოპასუხა, შეგვიძლია გადავიდეთ Zoom-ზე, ისევ რომ ნახოთ ცვლილებები, რო ნახოთ Zoom-ის ეკრანზე და თქვენ ხედავთ ეკრანზე. ხო, ხედავთ, მანიშნეთ, რომ ხედავთ პასუხებს. მე ვერ ხედავ ჯერ. Zoom-ზე დაინახავთ პასუხებს, დაინახავთ Zoom-ზე. აა, Zoom-ზე, ოკეი, კი. კი, ჩანს. ხედავთ, კი, ჩანს. ბატონო, თქვენ ხედავთ, რომ უმეტესობა შემდეგ სლაიდს ველოდებით, ხო? ანუ რო გავეცეთ პასუხი, შემდეგ სლაიდზე უნდა ანუ არა, მე Zoom-ზე გადმოდით და მე გეტყვით ხოლმე როდის გადახვიდეთ Menti-ზე. ოკეი. ჩვენ ხედავთ, რომ უმეტესობისთვის ცვლილება ასოცირდება სიახლესთან, წინსვლასთან და მესამე სიტყვა არის სტრესი. სიახლე, წინსვლა, სტრესი და სწავლა, ასევე სწავლა დაფიქსირდა კიდე. ძალიან საინტერესო არის, ძალიან საინტერესოა. შემდეგ სლაიდზე გადავალ, Zoom-ში გადმოდით თუ შეიძლება ყველა. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ კაცობრიობა და ცვლილება არის განუყოფელი ცვლილება, მუდმივია ცვლილება, გარდაუვალია და თუ არ მივდივარ წინ, მივდივარ აუცილებლად ულკან. იმ შემთხვევაშიც კი, თუ ერთ ადგილზე ვდგებართ და არც არ მივდივართ, აუცილებლად ვიღაცა წავა ჩვენზე წინ და ჩვენ აღმოჩნდებით ულკან. და აუცილებელია, ძალიან მნიშვნელოვანია ცვლილება მივიღოთ როგორც მუდმივა. და როგორც კი ამას მოვახერხებთ, მაშინვე ვიწყებთ მის კონტროლს და ვხდებით პროფესიონალები მის მართვაში. კითხოს, კითხვა შემოვიდა მე მგონი. ჩვენ ვილაპარაკეთ ჩემს ფაზებზე ამ COVID-დან დაკავშირებით. ახლა მოდით ვილაპარაკოთ, შევადაროთ თქვენ თქვენი გაიხსენეთ თქვენთვის და შევადაროთ ზოგადად არსებობს ესე ცვლილებების მრუდი, რომელიც ახასიათებს ყველა ცვლილებას აბსოლუტურად. დაწყებული პიროვნულიდან დამთავრებული ორგანიზაციულით. მე მოკლე ის გავაკეთე, ცოტა შევამოკლე. ეს ძი ალბათ ყველა თქვენთაგანა ისედაც ამბობთ. პირველი ეტაპი არის ის უარყოფა, როცა რაღაცა ცვლილება ხდება. მე ასევე წინა სიტყვაობას გავაკეთებ, ამას ყველაფერს რატო ვამბობ და რატო უკავშირებ ამას ცვლილებებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ისევ სათაურს მინდა ამ პრეზენტაციისას დაუბრუნდე. მე მგონია, რომ ჩვენ ეხლა ვართ ცხოვრება COVID-ის შემდეგ, როდის დაიწყება არ ვიცი ნამდვილად. ალბათ COVID-თან ერთად გავაგრძელებ ცხოვრებას, უფრო ესე იქნება, მაგრამ მე ამ პერიოდს უკვე განვიხილავ COVID-ის შემდგომისეულ პერიოდს, გამომდინარე იქიდან, რომ მნიშვნელოვანად მიმაჩნია, რომ ვიმოქმედოთ. ეხა თითოეული ჩვენთაგანი ვდგევართ ცვლილების წინაშე და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ცვლილებისთვის ვიყოთ მზად, განსაკუთრებით HR-ები, იმიტომ რომ ჩემთვის HR-ი პირველ რიგში არის ცვლილებების მმართველი, change manager-ი. აი სიახლე, სწავლა, სტრესი და კიდე რაღაცა იყო, რაც დასახელდა წინა მასში, რა ქვია, გამოკითხვაში. ყველაფერი ეს დაკავშირებულია დამეთანხმებით HR-ის საქმიანობასთან. ყველაფერი ამის მართვა ორგანიზაციაში აკეთებს HR-ი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, ყველა ვიყოთ მზად და ვიყოთ, ვიცოდეთ და კიდევ ერთხელ გავიმეოროთ და გავიხსენოთ რა ეტაპები გვექნება გასავლელი ამ ცვლილების პერიოდში. პირველი ეტაპი მოკლედ ეს არის უარყოფის ეტაპი.
მაგალითად მინდა მოვიყვანოთ ისე COVID-თან დაბრჩები ჩვენ ამ ვირუსის შესახებ ვიცით უკვე იანვრიდან, ხო ესეა? Და ვი გადა ახალი წელი მქონდა, ძალიან ჩვეულებრივად ცხოვრობდით 26 თებერვალამდე, როცა დაფიქსირდა საქართველოში პირველი ინფიცირებული ადამიანის შემთხვევა, ხო? ვიცოდით, რომ ეს საფრთხე რეალური იყო, ველოდებოდა, მაგრამ რაღაცნაირად ვუარყოფდით, ხო, ამას. თითქოს ეს ჩვენთან არ მოხდებოდა, სადღაც იქ ხდებოდა, ხო? პირველი ეტაპი ყოველთვის არის უარყოფის ეტაპი, როცა რაღაცა ცვლილება ხდება. შემდეგი არის წინააღმდეგობის ეტაპი. უარყოფიდან აუცილებლად ცვლილების მართვის სტადია წინააღმდეგობის ეტაპზე. მე მინდა გავიხსენო ერთი შემთხვევა, სადღაც 2000-იანების დასაწყისში, ან 90-იანების ბოლოს, უბრალოდ არ მახსოვს, მაგრამ სადღაც ამ პერიოდს უკავშირდება საქართველოში სახელფასო ბარათების, პლასტიკური ბარათების შემოტანა ბაზარზე. მანამდე ხელფასს ვიღებდით, ვინც ჩემი ხნისა და უფროსია, ემახსოვრება, დანარჩენებს არავის არ გემახსოვრებათ. მანამდე იყო ესეთი სალაროს ვეძახდით, ესეთი ოთახი იყო. ბუღალტერი ძალიან საყვარლად მიდიოდა ბანკში, ვიღებდა ქეშს და მოდიოდა უკან ამ სალაროს ოთახში. ეს სალაროს ოთახი იკეტებოდა ძალიან დიდი რკინის კარებით. ჰქონდა ესეთი ეგრეთ წოდებული სარკმელი, ფორტოჩკას რო ეძახით, გადმოიღებოდა. და ჩვენ დგებოდით რიგში, ვისაც ხელფასი გვიწევდა, და ხელფასია და აი გატყდებოდა ერთი, ამ ვისაც ხელფა თანამშრომლები გებოდით რიგში ამ სალაროსთან და ამ გადმოწეულ ფორტოჩკას და ხელს ვაწერდით და ისე ვიღებდით ქეშს. და ამ დროს მოდის შემოთავაზება ბანკისგან, რომ ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ამას აბცდეთ და ხელფასი ჩაგვერიცხოს საბანკო ანგარიშზე და ბანკომატიდან გამოვიტანოთ ჩვენი კუთვნილი ხელფასი. არ ვიდგეთ რიგში, ეს ქეში არ დაინახოს ყველა თანამშრომელმა რამდენი ხელფასი გავს რა ხდება, რომ ამთე ეს ამბავი ავიცილოთ. თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ, რამხელა წინააღმდეგობა შეხვდა ამას თანამშრომლებისგან. ისე კარგად მახსოვს, თითქოს ხო ძალიან ისეთია, კარგი ცვლილებაა და ამარტივებს ცხოვრებას. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, აი ეს ეტაპი აუცილებელია და ეს არის ძალიან ნორმალური რეაქცია, უარყოფა და წინააღმდეგობა ცვლილების დროს და ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია HR-ის როლი იმისათვის, რომ თანამშრომლებს გაუწიოთ თანადგომა და რაღაცნაირად გაუადვილოთ ამ პროცესის გადალახვა თანამშრომლებს ერთი წუთის ჩარჩი. კი, ნინ გეთახმები, ზუსტად ეკონომიკის სამინისტროში, იმაში მახსოვს, სააგენტოში მახსოვს, ერთად რომ მუშაობდით, ზუსტად ეგეთი ეგ აღწერე, შენ წარმოიდგინე, ეგ კარები აღწერე, რომ ვიღებდით ხელფას. მადლობა გახსენებისთვის. წინააღმდეგობიდან მერე უკვე არის ნაძალადები თანხმობისკენ მივდივართ, ნუ კაი, ხო, აი ეს ეტაპია მერე. და ახლა მინდა გაგახსენოთ, როცა გითხრეს, რომ დავრჩეთ სახლში და გარეთ არ გავიდეთ, მე საგან აი გვინდოდა, არავის ვარ გვინდოდა. მაგრამ აი დავთანხმდით. რა გვექნა? ნაძალადები თანხმობა იყო და მე უკვე შემდეგ სტადიაზე გადავდივართ ხოლმე ცვლილებების დროს, როცა ახალ წესებს და ჩვევებს ხდით ნორმად. მაგალითად, ორჯერ მღერით happy birthday-ს, როცა ხელებს ვიგან. ხო, მე არ ვაკეთებდი ამას. ეხლა ვაკეთებ თქვენ წარმოიდგინეთ. ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია. კი, ზუსტად ეგრე იყებდნენ, რომ ეხლა ბანკში მატარე. არა, ძირითადი პრობლემა რაც მე მახსოვს, ძირითადი პრობლემა რაც იყო გარეთებთან მიმართებაში, ეს იყო, რომ ეშინოდა თქვენ წარმოგიდგენთ, ბანკში მარტო სიარული კი არ ეზარებოდა და ბანკომატები თან გახსოვთ, მაშინ ძალიან მოქნილი იყო ყველა ბანკი და ბანკომატებს ფაქტიურად სამსახურებში გვიდგამდნენ ყველას, რომ ბევრი არ გვეარა.
და ხალხს ეშინოდა ბანკომატის ნინო აბსოლუტურად გეთანხმები ეს იყო მიზეზი ეშინოდა ხალხს ბანკომატი შეიძლება თვითონ ბანკებისაც ეშინოდათ იმიტომ რომ ხალი მომდარი იქნებოდა ეს ამბავი ანაბრები თუ რაღაც ფული რო დაეკარგა ბანკში რო შეიძლება 90-იანების დასაწყის ამბობ შენ ეგ უკვე გადახარჯული ამბავი იყო ეს სხვა ეპოქა არის ბანკომატის ეშინოდათ და მე მახსოვს კარგახნის მერე სხვათაშორის კარგახნის ის ქონდა მე მახსოვს ერთხელ თანამშრომელმა ეს სხვა ორგანიზაციაში უკვე თანამშრომელი მოვიდა და ბანკომატი გარათებდა ურთიერთობა ძალიან საინტერესო იყო ძალიან დარჩა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ერთხელ თანამშრომელი მოვიდა და მითხრა რომ ხელფას ვერ ვიღებო რომ კითხე რატო ვერ ვიღებ ხელფას მეთქი კითხე ბარათი არა მაქვს აი მე არა და ნუ დამზადება პროგრამაში ვეძებ დამზადებულია მიცემულია ხო ხო გაქვს ბარათი მეთქი ხო და წინათვეს ავიღეო ეგ ბარათია მე რა ხო ვაიღე წინათვეს მეთქი წელდე ამ თვეში როგორ ავიღე პლასტიკური ბარათი იყო პლასმასისო ავიღე ხელფასიო და всё და სად წაიღე მეთქი და გადავაგდეო ერთ ჯერადი გამოყენების ეგ ბარათი ხო ანუ მქონია შემთხვევა როცა თანამშრომელმა დაწვა ბარათი რო ვკითხე რატო ქენითქო, ნუ ის სხვა პრობლემა იყო იქ, მაინტერესებდა რა მოუვიდოდ. კარგა ხანი ეს ისეთი სიახლე იყო, თქვენ ეხლა ვერ წარმოგიდგენიათ და ძალიან დიდი ხანი ეს ისეთი სიახლე იყო, რომ ბანკომატი რომ ძალიან დიდი ხანი ამას ვეთამაშებოდით თანამშრომლები, რომ აბა ესე თუ გამოვა, აბა თუ გაიჭედება და აბა რა მოხდება, ამას დიდი ხანი გავდიოდით ამას. ასე რომ, რა ვიცი, ესეც ძალიან დიდი ისეთი ის იყო. ბოდი პარალელურად ჩატზე მიწევ და ყოველს ჩარ ბოლოში ნახავ ყოლა იმას და ყოველფერზე ბოლოში იპასუხებთ. ახლა შევიწყები რომ გადავიდე შემდეგ. და აი არა გადავედი. ხო, ეხლა განვიხილოთ ფაქტორები, რომლებიც ჩვენს რეაქციაზე მოქმედებს ცვლილებების მიმართ. ეს არის პირველ რიგში სოციალური ფაქტორი. და ჩვენ ეს ფაქტორები შეგვიძლია შევადაროთ ცვლილებას, როცა თანამშრომლები რეალურად მანამდე დავდიოდით სამსახურში და გადმოვიდით ჩვენს და თანამშრომლების გადმოვიყვანეთ სახლიდან მუშაობაზე. და აქ უკვე ჩაერთო, ყველას გვახსოვს, რომ ოჯახის ფაქტორი ჩაერთო ძალიან ბევრს, ხო, ამ ცვლილებაში. ოჯახთან გახდა რაღაცა ცვლილებები. აი მარიკას ბარათსაც, მარიკას თანამშრომელსაც გადაუგდია ხელფასი, ბარათი. ან მე არ ყოფილვარ მაგ. მგონი შენი ისტორია იყო და მე მახსოვდა თუ არ ვიცი რაღაცა. არ ვიცი, ჩემო ნამდვილად და არ მახსოვს. შეიძლება შენ მათ გადაარო. მგონი შენი მახსოვდა. ესე იგი, ყველამ შევამჩნიათ, რომ ოჯახის თემა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ცვლილებისთვის, გარემო ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე საზოგადოება ყოველთვის ფიქრობთ ხოლმე განსაკუთრებით ჩვენ საზოგადოებაში და პატარა ქვეყნების დამახასიათებელი ის არის, რა სიტყვის ხალხი, რა სიტყვის მეზობელი, იმას როგორ შეხვდება. ეხა ძირითადად პირველი რაც არის ხოლმე სამსახურის ცვლილებასთან დაკავშირებით, ხელფასის ცვლილებასთან დაკავშირებით, თქვენს გეკნებათ ანალოგიური HR-ები ხათ უმეტესობა და გამოცდილი, სამსახურის დაკარგვასთან პირველი ემოცია, რომელიც ადამიანს როცა სამსახურიდან უშვებ პირველი რეაქცია დამეთანხმებით არის ხოლმე, რომ სახლში რა ვთქვა. ი თავის თავზე კი არ ფიქრობს პირველი ადამიანს ასე დროს რაც მოსდის, ეს არის სახლში რა ვთქვა, რა სიტყვიან ხვები. ანუ იმდენად დიდი წნეხია ამ იმისი, რომ მე რამე შველებას კი არ ფიქრობს, სხვა რა სიტყვის იმაშველა რა ქვია, განცდა აქვს. ეს ძალიან ხშირ შემთხვევაში მოქმედებს. ქცევითი, აი ხა ქცევით რეაქცია მაგალითად ბარათებზე, როცა სხვანაირად რაღაცა შეიცვალა და სხვანაირად უნდა გააკეთოს რაღაცა. მაგალითად რაღაც სხვა სოფზე გადავდივარ და ასე რაღაცას რომ მიჩვეული ხარ, ჩვენ გვაქვს ქართველებს ძალიან კაი გამოთქმა, რომ შეჩვეული ჭირი მირჩევნიაო, ხო? და ეს ძალიან კარგი არის, როცა ქცევით ცვლილებებზე ვლაპარაკობთ. შეჩვეულს, რაზეც ვართ,
Vrem ni arăv iho, trada vikne bite grea, vor tavar tiste, on deha culile bazda, avata snum. Cutnile biti, roca culile bazda, uicam trogor saptres, roca gușini amisi, da se dros vezer tana muazre. Magalitat, memkonda, șemtrova, ertert organizația și roca utharitro, kada u divar, distanci urat mușaoba, tahlida mușaoba, da esari autsilebloba, da esari otsemuloba, da qvela esia, da svas, verafas ver gavaketebt, ertma tanamshromelma tkva, rom mas ar sheudlia sakhlidan mușaoba. Nu, vi fikre, ro, albat ragat, anu, aris kholme eseti ragat, gamo vikitkhe, ro, ame probleme bia tehnicuri probleme bia ojahis probleme aghmochinda ro araneri eseti problema aris ubralot is mistvis samsakhuri aris ai is otakhi is magida romeltanats is zis imdenat kutunileb imdenat mikutnebulia am adgils svagan mushaoba ar shemizliao amiton aiqolia ramodenime tanamshomeli da tkva ro chven vivlit samsakhurshi da vimushavebt Hana Mozrebi Gaichina, Atara meeting givit. Am Kutnilebiti, Paktoristus, Zalian, Mishnolo, Zalian, Shiria Home, Sedros, Mini meeting Ebis Motskova, da Amitam Zam, Mishnolo, Zam, Pakizat Marto, Tesvalo, da Mivcet Sashualeva, Gamohaton. Memagalitat, Mivcet Sashualeva, Madamian, Semushava, Sam Sakhuda, Zam, Maledaishan, Mifner, Tara Fidiarim. Sahidan, ehlo, drende, șanivrat, mușa, obeda, drende, rove, hovel, drende, kitre, bihom, rașua, birogora, har, mușa, mie, čuje, sahci, mușa, obeda. Kikatso, mie, čuje, rasam, obeda, adda sa revatoro, a ehlo, do puši, do la parake. Da, cevit, cevit, ja se recutni lebit, cevit, ceheba, magalitet, guahso, stro, roca, buhanši, ho, kagania, epidemia, čaketili, ho, es kalaki. Da, guahsov si sakartvelos mokalakeebi iqvnen, da sakartvelos mtavrobam shestavaza mat sakartveloshi chamoqvana. Mashin sakartveloshi artserti infitsirebuli ar iqo dafiksirebuli da titkos sakartvelo, titkos ki aragin nambilat sakartvelo iqo upro usapto garemo infitsirebis kutkhit, vidre Wuhani, kho, tsitsel zonashi iqvnen srulebi. Magram guahsos ro zalian bevrma tkva uari sakartveloshi chamosvlaze. Da es dasabuta imitsi ro mat tkves ro chven ak michveuli var da datsulad gznobtavs da barem bolonde viknebit. Da rats aris iqos. Kho guahsos etebi. Da shemdegi faktori aris chveni tsodna an tsodnis ukmarisoba imis nimart tu ra mokhteba tsvilebebis shemtkhovashi, rotsa informatsia ara aks adamias Rai Lodeba, da, titol factors, natkmaunda, HR Bivar, da, titol factors, cât individualul, irval rikshi, am factor, psihimit, am fliro, identificireba mă vahdinot, rakci, rasci, concretul la tra problema, da, mi-a zra factorii, mă kmedor smart, da, vi mă kmedor ce s-a bamista. Da, asevet, alia gadam, spati, da, este factorii, ari roca, Sfârșitul bebistros controlis ucon lobișișii, apsanu realurat arendoba im adamianeps, vin sfârșitul bebis ahorțieleps, an adamianis tip ajiar, tuiton isiatirom, lis micue ulia, unda ucro comportul ajunos, ca să tuiton martos ragat situația, sfârșitul bebis tamim martebași, an raz mizgașe mokteba, da realurat amas a protestat. Se fac tot ca da huidet. Este mentic omze, cu acest octăbit. Da, tkveni azri, te-am dedat omza de buli șef, da, tkveni compania, tanem șom leptam distanțire, bas, marginea unda gaziot maximal urat, tu, litru, talian omza de buli șef, da, Marțchni unda gamoțiot tu tulitro sruliat moumzadebeli, khutbaliani skala da nu advilat mixtebit sad gaacherot tkventi shesabamisi sad mivirot.
Ho, sadra chuashi vart, qelam khedavt. Anu ჩვენ ეს არის ჩვენი აზრი, როგ ვიჩვენებს რამდენად მომზადებულად შევხვდით თუ მომზადებლად ამას წლის ბოლოს შევაჯამებთ რეალურად კომპანიის შედეგების მიხედვით. დანმარტივად დათვლადი იქნება ეს ყველაფერი წლის ბოლოს. დღეს მდგომარეობით ფიქრობთ და სადღაც საშუალოდ ვართ. შუაზე გადის, მედიანაზე გადის ხაზი, ხედავთ ყველა. Tu შეიძლება ისე მენტიკომზე დაარჩით და დაწერეთ რა ასოციაციებს იწვევს თქვენში სიტყვა სახლიდან მუშაობა. ხდება დისტანციური მუშაობა. მე სახლიდან მუშაობისას უფრო მუშაობა ხმარობ კორონას შემდეგ გამიმდინარე იქიდან რომ რაღაცნაირად ადამიანებმა სახლიდან დისტანციურად მუშაობა და სახლიდან მუშაობა რაღაცნაირად სახში ყოფნათ და შეგულებათ აღიქვეს. ამიტომ დისტანციურად მუშაობას აღარ ხმარობ, სახლიდან მუშაობას ხმარობ. Хаоси ჭარბობს. Სიმშვიდეში მუშაობა ვიღაცა რა კარგად ცხოვრობს. Სიმშვიდეში მუშაობასთან დაკავშირებით ვიტყვი რამოდენიმე სიტყვას თუ შეიძლება. Anu, ეს სიმშვიდეში მუშაობა არის ჩემი პასუხი და მართლა ჩემთვის მართლა ეგ იყო, ოღონდ იმიტომ რომ გამომიშვეს უკვე სამსახურიდან. სადაზღვაო კომპანიაში მუშაობდი გაყიდვებში და ამიტომ სულ ძალიან ქაოსში მიწევდა ხოლმე მუშაობა. ალბათ წარმოგიდგენიათ ერთ დიდ ოთახში 50 კაცი ტელეფონზე რომ საუბრობს და ძალიან, ანუ ჩემთვის იყო ძალიან აი სტრესის მოხსნა, რასაც ქვია, სახლიდან რეკვა და ესე მშვიდად საუბარი ადამიანებთან, როცა არ გესმის, აი ძალიან ბევრი უცხო ხმები. ანუ თქვენთვის რეალურად სამსახურზე უფრო მშვიდი გარემო აღმოჩნდა სახლში. კი, ნამდვილად. ხო, მაგრამ აი არ ვიცით სამსახურში რო სიმშვიდე ქონოდათ ამ შემთხვევაში როგორ იქნებოდა და ძალიან სამწუხაროა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამსახურში ქონდეს მაქსიმალური კომფორტი. ესეც ჩვენი მოვალეობა HR-ების და რაღაცნაირად ამაზეც უნდა ვიფიქროთ სამომავლოდ, რომ გონდეს თანამშრომლებს. ნინო, ეს პასუხები პირდაპირ იქიდან გადმოკოპირდა, რაც გავეცით? კი, პირდაპირ იქიდან ავტომატურად მოდის. მე ამას მე ქართული ფონტი არ მაქვს და ვერ გადმოვწერდი, ახლა ასე უცებ. კი, მესმის, ჩვენ რა ფონტიც გაქვს, იმ ფონტით შეგიძლია. Ho, anu, magas vambob, ra. Ki, batano. Kargit, gadavida, chemdeg slaidze. Meri, amas qvelapers me gamogigzavnit, vins dainteresdebit, shemeglia gamogigzavnit. Faktiurat qleva. Ხო. ეხლა რას წავაწყდით სახლიდან მუშაობის პერიოდში? მივხვდით, რომ და ჩვენ მაწინა აი ეხლა რას გამოკითხვა რაც ჰქონდა. ამანაც გვიჩვენა, რომ ზოგი ძალიან გაწვალდა რეალურად სახლიდან მუშაობისას. და ზოგი პირიქით სიმშვიდე იპოვა. მაგრამ ჩვენ HR-ებს და HR-ების უმეტესობას გაგვიჩნდა რაღაცნაირი დეფიციტი ჩართულობის. რაღაცნაირად ვეღარ რაღაცა პერიოდი ქონდა უმეტესობაზე ვლაპარაკობ და საერთოდ როცა ვლაპარაკობ და ჩვენს როცა ვლაპარაკობ და მეც როცა ვლაპარაკობ თავისთავად ვთქვი
თავმოდრო საშუალო თემ ლაპარაკობ და არა რაღაც კონკრეტულ ალგორითმზე. უმეტესობას მქონდა ალბათ რაღაცნაირად რა საკეთებს ახლა როგორ ვაკონტროლ ძირითადად რა კითხვებსაც მისვენახავ. მე რა ვიცი ახლა რა საკეთებს სახშია და არის თუ არა ჩართული, არ არის თუ არა ჩართული და ასე შემდეგ. აკეთებს თუ არა, არ აკეთებს თუ არა, მუშაობს თუ არა და ასე შემდეგ. ან საერთაშორისო კომპანიაში მუშაობს და საერთაშორისო კომპანიებს ბევრი ინსტრუმენტი აქვს ამისი კონტროლის და ბევრი ინსტრუმენტი არსებობს დღეს მსოფლიო ბაზარზე ამისი კონტროლის. და როცა მე მანამდე აღვნიშნე რომ ჩვენ ამისთვის ძალიან არა კონტროლი არ უნდა ჭირდებოდეს. ზუსტად კონტროლი არ უნდა ჭირდებოდეს. მაგრამ სიტყვა კონტროლს ვიხმარ მაინც. არა, არ ვიხმარ კონტროლს. გაზომვადია ყველაფერი. გაზომვადია დისტანციურათაც. კონტროლი ძალიან ქართული სიტყვა იყო გეთახმა. ხო. მაგრამ ძირითადად რასაც ეხლა რა კითხვებსაც მისვა, როგორ ძირითადად ყველაზე ისეთი კითხვა, როგორ გავაკონტროლო? და არის ბაზარზე ძალიან ძალიან ბევრი ხელსაწყო ამის საკონტროლებელი. ზოგს თავისი პლუსი აქვს, ზოგს თავისი მინუსი აქვს. მინუსები ძალიან ბევრი აქვს ყველაფერს, მაგრამ რაღაცა ისე შევხვდით ამას ყველაფერს, რომ ფაქტიურად არც ერთი არ მქონდა გატესტილი. ხო ესეა. იმაზე არ ვლაპარაკობ, რომ ჩვენ ამ ცვლილებებს რეალურად შევხვდით ისე, რომ არც ერთი ქართული ვიდეო კონფერენციის პლატფორმა არ ქონდა. ხო ესეა. გზადაგზა წამოგვეწია, უცებ წამოგვიწია ვებინარსჯი, რომელიც ცოტა სხვა რაღაცისთვის იყო გამიზნული და შესაძლებელია მოვირგოთ, მაგრამ ზუმი უფრო ადაპტირებულია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, რაღაცნაირად, რომ იმას ახსნათ. ეხლა ჩვენ გვაქვს პრობლემა ამისი, HR-ებს, რომ აბა რა ვქნათ, აბა როგორ ვქნათ და ძალიან რეალურად არის და არსებობს ძალიან ბევრი ხელსაწყო იმისათვის, რომ ძირითადად საერთაშორისო კომპანიები იქ მე ვნახე ძალიან მომზადებულია, სამი პასუხი იყო. დარწმუნებული ვარ, სამივე პასუხი იქნებოდა საერთაშორისო კომპანიის. ძალიან თქო, ქართული კომპანია თუ იყო ერთ-ერთი მათგანი სამიდან, გამომეხმაურეთ კომპანიაში მოიხადე. და მე რატომ ხაც გონია, რომ საერთაშორისო კომპანია იყო, იმიტომ რომ საერთაშორისო კომპანიები ესავე სხვადასხვა პროექტებს, სხვადასხვა პოლიტიკებს უცებნერგავენ და უფრო უცებნერ რეაგირებენ, თუმცა ვიტყოდი, რომ საერთაშორისო ბაზარზეც მომზადებ მაინც იგივე აზრზე ვრჩები, რომ არისო მზაობა ამ ყველაფრისთვის, ბევრად უკეთესად შეიძლებოდა გაკეთებულიყო ბევრი რაღაცა. ა ნინო, ჩაგერთვები თუ შეიძლება რა, ეს ჩემი გულის ტკივილი მინდა გამოვხატო, რომელიც ჩემი აზრით კარგად უკავშირდება ჩემი კომპანიის მაგალითი რა. ჩვენ 80-კაციანი კომპანია ვართ, ყველანი ფაქტიურად მუშაობთ ოფისში და ძალიან ხშირად იყო ხოლმე ჩემი თანამშრომლებისგან ის პროტესტი და ეს იდეები, რომ რატო დავდივართ ოფისში, იმიტომ რომ ვართ ონლაინ მედია კომპანია, რომელსაც ანუ აი მართლა არ ჭირდება ოფისში ჯდომა რა. თუმცა, როდესაც ეს იძულებული გავხდით და გადავედით, აღმოვაჩინეთ სრულიად აი 4 დღეში, რომ საერთოდ არ უყავით ამისთვის მზად და არავის არ შეგვიძლია დისტანციურად მუშაობა, იმიტომ რომ ჩვენი პროცესი, ბიზნეს პროცესები აგებული იყო ცოცხალ კომუნიკაციაზე. აღმოჩნდა, რომ არ გვაქვს არც საკომუნიკაციო პლატფორმა, არც ტასკების მართვის პლატფორმა და აღმოჩნდით გაჭედილები მეილებში, ზარებში და ასე შემდეგ. შესაბამისად, ანუ კარგი, რაღაც ორ კვირაში ვადაპტირდით და მუშაობთ, აგრძელებთ მუშაობას. თუმცა ის, რაზეც შენ დაიწყე საუბარი, როგორ გავზომოთ ჩვენი ჩართულობა და ასე შემდეგ, ფაქტიურად შეუძლებელია, იმიტომ რომ არანაირი პლატფორმა არ აქვს და პროცესების რაღაც კონტროლის ასე შემდეგ მექანიზმი არ აქვს. კი, გეთახმა, მივალ მაქამდე, ზუსტად მივდივარ ახლა, ვიცოდი რომ ამას მეტყოდი, სხვათა შორის მათ შორის IT კომპანიები, software კომპანიები რომლებიც მანამდე არ იყვნენ არ მუშაობდნენ სახლიდან, როგორც კი გადავიდნენ, ეს მათთვისაც უცებ გადასვლა ყოველთვის არის შოკი. გადასვლა სჭირდება და ცვლილებას ყოველთვის სჭირდება მზაობა. სწორედ მაგითკენ მივდივარ და ძირითადად ახლა საათ ამ პერიოდში ძალიან ძნელია უცებ მოკლე დროში რომ გადმოუცედა ეს იმას აქ, მაგრამ ძირითადი მესიჯები მინდა მოვიტანო რა, როგორ და რანაირად შეგვიძლია რომ გავაკეთო.
Ho, ne movizie, ramudenime, kleva, zogadat, tanam șomata, produktivist, gazonvist, haroviat, eria, slide. Orietas tura marjunam haresaris, coronam deli periodi, pre-corona periodi, marjunam hares. Sada tai gamu opili, top otri, drois, chameli, mema patiet, vertarbuniam. Da mai da mai cargat magram comisii tratariș da arvasați în samușa odroși cazomes tânem șomeli productivuli ramdenatiho ramdenichaniho da sășualot miigas ori saati da ormuzdat sameti tuti când se gîdleat năxot riti corn danarceni drota cavaluri este Sakartvelos kuleva, avkatsva. Ara, ara, ეს საერთაშორისო კვლევა. Sakartveloshi მე მქონდა მცდელობა რამოდენიმე წლის წინ, საერთაშორისო ყველას ვისაც ვიცნობ, ყველას უზიარებ ხოლმე ამ კვლევას, მაგრამ კვლევის სახეს არ ქონია ამას რაღაცა ისეთი და მაინცდამაინც ჩემსაც კვლევას ვერ დავარქვა, თუმცა ვაწარმოე დაკვირვება რამოდენიმე ორგანიზაციაზე დაახლოებით 5-6 წლის წინ იგივე მიზნით, რომ ზუსტად Într-un mod zâlion de dîhania propagandire, primăsrom ieșit tânem şomleb, sâşuale baroța unda movitne, roța unda tăvine, nati adame tăcne bă, mîțmîțnă adame tăcne bă, că ieșit tavi suple bă sâşuale bă, imușa o saide nătunda, robot sunda, într-un mod eclat mîjera, tăchlidan imușa o bisam, ola prisem de gat mîjera, corona şem de gat mîjera, ro, adame ani unda icos tavi supali de companie unda adlev de sâşuale bă, de bismieri adgelidan imușa o. Amitom me gavakvirdi ramodenime organizatsias da chemi sashualo svatashoris 8 saatian samushao droshi gamodga saat nakhevari upro naklebi gamodga sakartvelos magalidze tumtsa me chems kvlevas arktavazobt gamundinare ikidan ro ekha sru qopili albat es upro aris mi ar vitsi rogor chatarda magra me ekha chemit ragatsa gavakete chemit ma interesebda da chemit mchirdeboda ro Venaha, abatono, saat nahevari mușau, șentanam șomeli, realura, tam sahuši, saat nahevari, arjobi, jaro, gravat smerat, miste, danarčeni dro, petvit danarčeni dro, čem šem tovaši rasakete. Facebooki, formet saatam, da iho, avistma, guši, telijam, bebis, mohola, garčeva, da telijam, politiku, da ola, perisi, sa ajiotaži. Da stadrat mere șesuene bauce, ola, șuadre, da șesuene bauce. Da, avist daleva, i kragat, da istasma. Șesuenebam de ho, mere la tatpirebi, didirao de tatpirebi, ai telian bebi, asta da, da, hobi, caim ca ahevari, horoca, adamianebi, ce-mi șem trebuie, ai concentrire bulot mușa obdne, holodam holod sakmeze, da, indri sakmeze, atavebi, mere modio da este amtavreba, prizda, spatașori, stici trogorari, dirita da tu ca și de boda holme, ezdro. Sadrat sa cartoloș samidan, uca tam de ea, eha corona șem de pomperios, da, va curdi. Zarebi rodisi trebuie, da, va curdi bihaune. Takmes romor, da, imitor, me outsource compania, var, da, ce compania, stare dan, spa compania, bi romor ce bi, antavi, takmes, mere itlien spa compania, btan da saregat, romor cesi. Sami saati smere șemom dioda, zarebi, me corona șem de pomperios, eha la ucoi. Este Mr. Sheitswala. Da, scoate și ori zroi codet, ექვსი საათის შემდგომ მაზარებმა ძალიან იკლო. Ძალიან. Იმიტომ რომ ადამიანი როცა არის სახლში, ცდილობს რომ კონცენტრირდეს სამსახურზე, მოიშოროს ეს ისა, რამე თუ აქვს გასაკეთებელი, კონცენტრირებულად. Და იყოს მერე სახლში, ის დანარჩენი აკეთოს სახლში ოჯახის წევრებთან, ეს ჩემი აზრია. Კიდევ აკვირდებიან პროცესზე, მომეცა საშუალება კორონა მომცა, რომ ამდენი ხანი რასაც ვლაპარაკობდი, ახლა გავტესტო მასობრივად. Ხო, რას აკეთებენ თანამშრომლები სახლიდან მუშაობის გარდა, სახლიდან მუშაობისას მუშაობის გარდა, ეს წელს გააკეთა კორონას პერიოდში არაჩვეულებრივმა ორგანიზაციამ SHRM-ის კვლევა არის. Da, რა თქმა უნდა საერთაშორისოა და ძირითადად ამერიკაზე იქნება დაყნობილი, მაგრამ გავს ძალიან და ამიტომ შემოგთავაზეთ ესე. 43 წუთი, წუთები არის ეს რო იცოდეთ, რაც არის მიწერილი.
Ormuzda samitoti and the sashualoebi, ormuzda samitoti and domebe, televizoris, the filmis uevas. Nu, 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 sau dacă o să acumulăm bisketeva, o să dăm 5 procente, o să dăm 5 cuti, zili ca șemoicera, o să facem mașini, o să dăm 5 cuti, sau zine ben halme, ai toali zine troist, zine mușaobe sau țărie. Mușa, dar n-ar ce nimeni mușaobe. Mușaobe, dar mușaobe. Iti raz, ese i cearem, ese a halikuleva, da sașualos, gamohuani sașualeva, albat arcondat. Iseni ușualo tăcuri de bodne să mușeau proces. Dar n-ar ce ni modi bivara u dotr mușeau ben. Gama disro mete să mușeau ben echla. Gama disro mete să mușeau ben echla. Ia, e că e gama dis. E guat obsec pasuche. Alcoolis dale va igulis chmeba ac dar ac avarom asta trend fanfome se dat santa. Tumca sahši u promet hava sovi dres av sahuši. Ho, ege, ha, ege, salke kolevi sagani. Sahši, ho. Da, kompjuter uli tamashebi, a sebe šemovi, da, am šem tvalaši. Ne brivi je, ha, roca. Ho, da, te zetro, social uri medija, web gwerdevi, da, se šemdek, am šem tvalaši araris, magram es mgoniaro, ubralot, კითხვაში არც აღნიშნეს, იმიტომ რომ თანამშრომლებმა ჩათვალეს, რომ ეს ისედაც მუშაობა, სახში როცა ხარ ეს მუშაობაა, იმიტომ რომ იქ რაღაცას ბრაუზინგს აკეთებ. ჩემი აზრია ეს, უბრალოდ არ ვიცი. ხო, მოკლედ ჩათვალე, რომ საინტერესო იყო ეს და გამეზიარებინა თქვენთვის ეს კვლევა. არ ვიცი, რამდენად მაინც ამ წყაროები მითითებულია, თუ რამე არ მოგეწონებათ, მოკითხეთ მათ. Da, ehla, minda gavamahuilo, ez zalian zainteresu adamiani, ჩვენ talbat ekranebze, romelmac chemi azrit katsobriobis istoriashi, ert-erti qvelaze didi krizisi gamoiara, da qvelaze didi krizisis dros, koronamdel, uakhloesi rats guakhsovs, meore msoplio omi iqo, rats mtel msoplio sheekho. Da, este tima sobrivi mesi horapia. Crizisi iqo, nu ar chamotule khar svadasva virusebi adresi iqo, magram organizebuli am virusebis martva ar qopila dametakhmebit da amiton aghsanishnali ar aris. Magat ar chamotli is fankas da ragatsebs, egeni ar aris saintereso am konkretul shemtkhovashi. Amiton am adamianis eseti kvoti da gamonatkhvami chemtvis da mishnelovania, imiton ro krizisebis martvashi mas meti gamotsileba aqs ashkarat dametakhmebit. Mă întoarce să tira avatarul, virtual, mă sunt zuharat, ăla hedat, da, ravat nerat, veți te biro, ar camuh enebeli ar dat avot argi crizisio, da, mem goni aro, ehla, guapcun, zalian argi crizisio, e chiar. Da, nu da, da, vept, da, vept, nu vept, da, vept, am crizis, da, mă uhenebla, da, vept, ასევე მინდა გადავიდე მეორე ძალიან საინტერესო ადამიანზე თუ გადავალ. Ეს ადამიანის გეცნობათ ასევე და სხვათა შორის ამას წინათ უყურე ესეთი ერთ-ერთი ჩვენი ძალიან სელებრიტები ყავს ახლა ამ ბოლო დროს ექიმები, ხო? Ხო, და ერთ-ერთ გადაცემაში სხვათა შორის ეს კვოტი გაიხსენა ლევან რატიანმა, ოღონდ ცოტა სხვანაირად გაიხსენა, ეთქვა არ გაახსენდა და მე უცებ გამახსენდა და ჩავჭიდე რომ გამომადგებოდა ეს აუცილებლად. დარვინის გამონათქვამია, რომელიც ამბობს, რომ გადარჩებიან არა უძლიერესები, არა უჭკვიანესები, არამედ მხოლოდ ისინი, რომლებსაც შეუძლიათ ცვლილებებთან ადაპტირება. Ესეც ძალიან ისეთი მესიჯი მგონია ეხლა და მე მინდა ყურადღება დავთვალო მართალი ყურადღება მინდა გავამახვილო ყველამ ვიცით ალბათ სტამბა როგორ ვთქვათ მაგ საგამომცემლო სახლი თუ სტამბა თუ როგორც არის ბეჭვდითი ბეჭვდური სა ფავორიტი ყველა ვიცნობთ ალბათ საკმაოდ დიდი კომპანია ძირითადად სპეციალიზდებოდა
ჩეკვეთებზე კომპანიების ბუკლეტებს ბევრი რაღაც აქვს ბევრი დანარჩენი საკმაოდ დიდი კომპანია თალკე მიმართულებას კი ქონდა ღვინის ლეიბლების მიმართულება გახსნა და უცებ ერთჩვენიერ დღეს ხედავ და ამ კორონავირუსის დროს 1 2 3 და უცებ შემოვიდა ეკრანზე ხედავ ჯერ ერთი გამოვიდა დამცავი ფარით მე მეორე გამოვიდა და რას ხედავ აწერია ფავორიტი ამ სტამბამ უცებ მუიაზრა გაანალიზა რომ ეხლა ღვინის ეტიკეტებს ვერ გაყიდის ეხლა ვერ გაყიდის ფლაიერებს და ბუკლეტებს და რაღაცა სხვა ბეჭდურ საშუალებას და გადასპეციალიზირდა იმ პროდუქციის წარმოებაზე რომელიც ეხლა ყველაზე მოთხოვნადი იყო დამცავ ფარებზე. ასევე მინდა ყურადღება მივაქციო კომპანია ჯოვანი მორას, რომელიც ასევე ცნობილი არის ძირითადად რა ქვია, ბაფთებს, პასპორტის ყდებს და რაღაც შარფებს და რაღაც აქსესუარებზე არის სპეციალიზირებული. ძალიან მალევე ამ კომპანიამ მოიფიქრა Zoom-ს შესთავაზა და მიყიდა აპლიკაცია ქართულმა კომპანიამ გაითვალისწინეთ. ამ აქსესუარების ვირტუალური გაყიდვით. ანუ თქვენ შეგიძლიათ Zoom-ში მოიგოთ ჯოვანი მორას აქსესუარები და იყოთ ჩვეულებრივად რაღაცა პიჟამაში და ამ დროს რეალურად მოიგოთ ეს რაღაცა ისე. ძალიან ჭკვიანურია, ხო? ძალიან ადაპტირებადია. დარჩებიან თუ არა, დარჩებათ თუ არა, მათ ეს სპეციალიზირება და ფარებს აწარმოებს თუ არა ფავორიტი მუდმივად. ჩემი აზრით ალბათ არა. მაგრამ მან რაღაცა საშუალება მოძებნა, ადაპტირდა ძალიან სტრაფად და ჩემი აზრით ეს ძალიან დასაფასებელია და ძალიან მნიშვნელოვანია ქართული кейსების მოძიება მინდოდა და ამიტომ ყოველდამ ხოლოდ ქართულ кейსებს შემოსავალი, სწორედ ისე ალბათ ნურია და მაიმაპატიეთ კიდე თუ არის кейსების სიამოვნებით საერთოდ ფიქრობ რა უნდა განვიხილოთ იმემ რამე კარგი თუ გააკეთა და ისეთი ინსტაგრამი და ნინა ბოდიში რომ გაწყვეტინებ დროც რომ გავითვალისწინოთ ეხლა აი ძალიან მალე ახლა 20 წუთი დაგვჭა და ბატონო მაქსიმალურად შევეცდები მადლობა ასევეა მივაქციოთ ამ ადამიანსაც ყურადღება რომ მომაც ასევე თქვა რომ სოფიო სულებებთან ერთად უნდა შევიცვალოთ ჩვენც ძალიან სწრაფად გადავიდეთ ეს არის მე და მაინც გადავიდეთ მეტიკომზე და უცებ შევავსოთ მეგობრებო შევიცდები რომ ვიღაცისთვის ფინანსური დამოუკიდებლობა სამსახური ნამდვილად გარეთ გასვლა ხალხთან ანუ მე ვცდილობ ისეთი ასოციაციები დავწერო, რაც ახლა აქტუალურია, რა თქმა უნდა. ახლა რაც მიჩნდება, ახლა ისედაც ნებისმიერი გამოუკიდებლობა, ოდესღაც ეს ასოციაცია მიჩნდებოდა, მაგრამ ახლა აღარ მიჩნდება, რა კი ახსენე. ანუ ყველა კითხვაზე გავეცი ესეთი პასუხი, რაც აი ამან მოიტანა ამ მდგომარეობაში. იგი თავისთავად ადამიანი ყოველთვის როცა ასოციაციებზე ფიქრობს, ყოველთვის იმ კონკრეტულ მომენტის ასოციაციას ითვალისწინებს, იმ კონკრეტულ მომენტის ასოციაციას ითვალისწინებს. კარგით, ამას ვხედავ და მე თუ გაინტერესდებით, გადმოგვიგზავნით ამას ყველაფერს, რომ გავითვალისწინოთ. ხო, ანუ ისე ქოთები, იმიტომ მე მიყვარს ხოლმე ჩემზე გამოცდილი ჭკვიანი და საინტერესო ხალხის რაღაცა აზრების გაზიარება, თუ გინდა რომ რაღაცა ახალი გააკეთო, უნდა შეწყვიტო ძველის კეთება, პიტერ დრუკერი მიგვეუბნებოდა და ასევე აინშტაინი ერთი და იგივე რაღაცების ყეთკეთება ყოველდღიურად და იმის იმედი რომ ჩვენი ერთ დღეს ამაში იწლება თვიდა რომ არის სიგიჟე ამიტომ ორივე მოგვიწოდებდა და მეთანხმებით თვლილებისკენ თხოვთ ისა მენტიმეტრში HR-ი რა ასოციაციას იწვევს თუ შეიძლება რომ ვთქვა და გადავალთ მე ჩვენი პროფესიის განხილვაზე უშუალოდ და ჩვენს როლზე
Rakaia, vin da țăra gmirim. Ეს რიგი და სიკეთე. თანამშრომლის მეგობარი. Იმენ დაკავებული ქალი რა კარგი იყო. ძალიან ქალი. პროფესიებს აქვს სქესი თუ დაკვირვები ხართ. HR-ის ერთ-ერთი ესეთი სქესიანი პროფესია სამწუხაროდ. Კარგით. Ძალიან დიდი მადლობა. Და მე ვფიქრობ, ვისაუბრეთ ყველაფერზე, რომ ეს არ უნდა დავხარჯოთ ეს ფიზიკი და რაღაც, მე ვფიქრობ, რომ ეხა დროა, რომ HR-ებმა გამოიწყინონ. ამის შემდეგ აღარავინ დაუძახებს HR-ებს ნას და დამყოლს. ეს ერთ-ერთი HR დირექტორის სტატუსია, რომელიც ეს არ არის ქართული HR დირექტორის სტატუსი, ეს არის საკმაოდ დიდი წყარო ამ ინფორმაციის არის ისევე ეს HR-ი. Საკმაოდ დიდი კომპანიის, საკმაოდ დიდი HR დირექტორის სტატუსია თავის Twitter-ზე. ეტყობა იქაც ქონდა საზღვარგარეთაც არის აქტუალური, რომ ნაზი დამყოლი და ქალია და ისეცი ფრიფანა HR-ი და ფუსფუსებს სამზარეულოსავით სამსახურში. Და მე ასევე მეორე ჩემი კოლეგის გამონათქვამია, რომ ეს არის შესაძლებლობა HR-ებისთვის და ამტკიცონ მათი ორგანიზაციული ღირებულება. აი ამ ფრაზას მინდა გაუსვა და გაძლიერდნენ. ორგანიზაციულ ღირებულებას მინდა გაუსვა ხაზი HR-ის და არა პიროვნულს. გაძლიერდნენ და გავძლიერდეთ უნდა და მაქსიმალურად დავანახოთ უნდა ორგანიზაციას, რა ღირებულებებს ვმატებთ ჩვენ, არა რას ვიღებთ ჩვენ ორგანიზაციისგან და ჩვენი თანამშრომლისგან, ხო? დამეთანხმებით ყველა, რომ ჩვენ აქამდე ძალიან დიდი ხანი გქონდა, რომ HR-ები ყოველთვის პოზიტივ ორგანიზაციიდან ორგანიზაციამდე ვიზრდებით ხოლმე. ეხლა მე მგონი დროა, რომ ორგანიზაციები გავზარდოთ. ჩვენ გავიდეთ ასპარეზზე და პირიქით მივცეთ მაქსიმალურად რაღაცა გება მაქსიმალური ჩვენგან. აი ეს ამ იმას ძალიან ბევრი ამ გამონათქვამის რატომ მოვიყვანე, ძალიან ბევრი ჩვენი კოლეგის მოწონება შეხვდა და ჩავთვალე საინტერესო თვითონ გამიზიარებით. ჩემი და მანქანის ურთიერთობა ყველასთვის ცნობილია, მე მანქანას არ მართავ, არ ვიცი მანქანის ტარება და მუდმივად პერიოდულად დავდივარ ხოლმე მანქანის ტარების სასწავლებლად და ყავდა ერთი ინსტრუქტორი, რომელიც მეუბნებოდა ხოლმე, რომ წინ რო ხედავ მანქანას და წინ რო ხედავ სიტუაციას, იმითი კი არი ფიქრო, იფიქრე ორი მანქანით წინ დაინახეო და სულ ფიქრობდი ხოლმე, რომ ორი მანქანით წინ როგორ დავინახო და ესე კარგად არ ხედავ ორი მანქანით წინ დაინახეო და კორონას დროს მივხვდი, რას გულისხმობ და ორი მანქანით წინ კი არ დაინახო, განსჭორიტეო. ანუ წინა მანქანის მოქმედებითო და გარემოთიო მიხვდი იმის იქით რა ხდებაო და აი სად არ გავითვალისწინეთ ეს ამბავი. აი ორი მანქანით წინ რო გვეფიქრა და გვენახა და დაგვენახა ეს ყველაფერი, ხო და იფიქრეო იძახდა და მე პირდაპირ ესე მეუბნებოდი, იფიქრე ორი მანქანით წინა და მე მეუბნებოდი ვერ ხედავ ორი მანქანით წინ, ხო? აი მე მგონი ბევრ დაგვემართა ესეთი რაღაცა. დავისახოთ კონკრეტული მიზანი, დავსახოთ ინდიკატორები, რომელსაც უნდა მიაღწიოს ორგანიზაციამ ბოლოს, ეს ცვლილებისას აუცილებელია ეს ყველაფერი. დავსახოთ სტრატეგია, თითოეული მიზნის მიღწევა სჭირდება სტრატეგია. სტრატეგია არ არის რაღაცა ლამაზი დოკუმენტი, რომელშიც გაწერილია ხუთწლიანი გეგმა და ბევრი ჩარტებია. სტრატეგია თითოეულ მიზანს უნდა ქონდეს, საერთოდ შეიძლება გაწერილი არ იყოს და არც არის ამისი ხატოვნად შესრულება საჭირო ჩემი აზრით. თითოეულ მიზანს უნდა ქონდეს სტრატეგია და თითოეული მიზანი უნდა იყოს გაზომვადი. ყველაფერი უნდა იყოს გაზომვადი საერთოდ. სამოქმედო გეგმა დავსახოთ და თითოეული სტრატეგიის განსახორციელებლად უნდა იყოს ეს და ვაკონტროლოთ და მუდმივად განვაახლოთ გეგმა. ძალიან მნიშვნელოვანია ცვლილების დროს HR-ებს თითოეული თანამშრომლის პულსზე გვედოს ხელი და არა მხოლოდ თითოეული თანამშრომლის, ორგანიზაციის პულსზე უნდა გვედოს პირველ რიგში. ჩვენი მოვალეობა არ არის თანამშრომლებს ინდივიდუალურად, ჩვენ არ გვევალება რაღაცა ის
individualuri midgomebi da individualuri isteni. Qovelsva vitqdeba kholme. Chven chventis mishnelovania, chven tanamshomis puls da imiton vidas kheli, ro organizatsiis margis tema arachkardes an araneldes. Tavaria chventis tavari indikatori ari organizatsiis pulsatsia. Am შემთხვევაში ვართ ჩვენ წარმატებული და ჩვენი თანამშრომელიც მერწმუნედ ყოფილი. Და ყველაფერს უნდა დავუსვათ კითხვა, რატომ და რატომზე, ყველა რატომზე უნდა გქონდეს პასუხი. ჩარჩარა გადავდივარ ყველაფერს. ხო, ეს სლაიდი მინდა განახოთ. ამ ადამიანების დანახვისას თან მათ შორის ჩემი გუნდისაც რაღაცა პერიოდი ესენი რა თქმა უნდა გამყარდა იმა და ცერცვადი გულის ხოდა ჩვენზე მიხუბრა უბრალოდ ეს ჩვენ ჯოუკი იყო რაღაცნაირი ამ ადამიანების დანახვისას რაღაცნაირად გაგვიჩნდა თავიდან მე კი რაღაცა აბრიეთ მრუდი და რაღაცა სხვადასხვა ისენი მას ვქენით მაგრამ ამ ადამიანების გაჩენისას გაგვიჩნდა რაღაცა სიმშვიდე და ასოცირდებოდნენ რაღაცა სუპერ გმირებად მოგვევლინენ და თავიდან აი ეს დიდი აჟიოტაჟი იყო ბახსოთ ალბათ ხო მიზეზი ამისი არის ის რომ ისინი გველაპარაკებდნენ პროფესიული ენით ჩვენ ჩავთვალეთ ისინი რომ მათ იციან ჩვენზე უკეთესად რასაც აკეთებენ ცვლილების დროს ეს არ ძალიან მნიშვნელოვანი პროფესიონალი არ არის აუცილებელი რომ იყოს კარგი ადამიანი ან ცუდი ადამიანი სხვა რაღაცას ნიშნავს პროფესიონალი ნიშნავს თავისი საქმის კარგად მცოდნეს ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიონალიზმი, პროფესიული საქმის კეთება. რა უნდა ვქნათ, რა არის ახლა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და რა უნდა გავაკეთოთ ამ პერიოდში? ეს არის უნდა გავაანალიზოთ, რა თქმა უნდა, პროცესები, რისთვის არ ვიყავით მზად. მარტო ტექნიკური გადაწყვეტა არ ყოფილა პრობლემა, რეალურად არ შევხვედრივარ და ცვლილება ტექნიკური არ არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა და ოფისის ცვლილება და ოფისის პლანეტ შევღება თვითლა თუ მარდისფრად ეს რეალურად არ არის ცვლილება. ცვლილება არის თანამშრომელი გძნობს თავს კმაყოფილად და კომფორტულად თუ არა და შედეგია თავად. შედეგს იძლევა შესაბამის და ადეკვატეს იმას რაც უნდა და ორგანიზაციას თუ არა. გეგმა ბე უნდა კონდეს აუცილებლად ორგანიზაციას. იმიტომ რომ მე არ მგონია რომ ჩვენი ცვლილებები ახლა დამთავრდა. ჩვენ ეხლაც უნდა მოვემზადოთ. კი ბატონო, არ ვიყავით მზად, მაგრამ ეხლაც არ არის გვინია რომ შემდეგისთვის მოვემზადოთ. აუცილებლად უნდა კონდეს შეფასების ხელსაწყო. გაზომვადი უნდა იყოს შეფასების მე მომწონხარ და შენს მენეჯერს მომწონხარ და კიდე 360 გრადუსით დატრიალდებით ყველას როგორ მოგწონვართ. ესეც ხელსაწყოა, მაგრამ უფრო მე მაინც მე ვისავარ ტექნიკური განათლება მაქვს და მაინც ციფრები მიყვარს უფრო. კონტროლის ხელსაწყო უნდა იყოს და კონტროლი ამ შემთხვევაში კარგი კონტროლი არის. სხვა კონტროლი სხვა რომელიც აუცილებელი ამერიკაში ფაზა არის დაგეგმვის. გუნდური მუშაობის და ჩართულობის გაზომვის ხელსაწყო უნდა იყოს და ინტერაქცია უნდა იყოს აუცილებლად დისტანციაზეც და უნდა ავაგოთ ბიზნეს პროცესები. ისე რომ ყოველთვის მზად ვიყოთ დისტანციურად მუშაობისთვის. ჩვენ მიჩვეული ვართ ურთიერთობებით მართვას. მნიშვნელოვანია რომ სისტემა შევქმნათ და პროცესებით იმართებოდეს ორგანიზაცია. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც HR შეუძლია მისცეს თანამშრომელს ეს არის წმენა. საკუთარ თავზე გულისხმობ რა თქმა უნდა. წმენა იმისი რომ ის არის მნიშვნელოვანი, რომ მას აქვს მიზანი ორგანიზაციაში. შესაძლებლობა გახდეს უკეთესი, ისწავლოს, განვითარდეს და მიკუთვნების გრძნობას ჩემი აზრია შეგვიძლია დამთავროთ, შეგვიძლია არა, მაგრამ მე მგონია HR-ის ძირითადი მიზანი თანამშრომელს რაც შეუძლია გააკეთოს ეს არის. მიკუთვნების გრძნობა, რომ ის მიეკუთვნება რაღაც გუნდს, რომ მიღებულია მისი ურთიერთობები და ჩემი აზრით ესეთი თანამშრომელი და ესეთი აუცილებლად წარმატებული ორგანიზაციამდე მიდის ეს ყველაფერი. ხო ეხა აი ისე მოვიტან დრუკერს რომელმაც თქვა რომ თავარი არ აკეთო საქმე სწორად არამე სწორი საქმე აკეთო და მე ცოტა შევეწინა ამდეგები გავბედავ და გავნაგდები და მე ვფიქრობ რომ აკეთო მნიშვნელოვანი აკეთო საქმე თავარი საქმეც აკეთო სწორი საქმეც აკეთო და თან სწორად აკეთო ჩვენ ამ ყველაფერს შევხვდით უმეტესობა
ისე რომ ვირტუალური პოლიტიკა არ აქვს. Ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ვირტუალურად მუშაობ, გქონდეს ვირტუალური პოლიტიკა. ვირტუალური შეხვედრების პროტოკოლი არ აქვს. Ара да исетис უნდა გქონდეს თუ არა გქონდეს ესე ხო? Лайვი გვაქვს, ისე სამსახურებრივი, როგორ ქვია, უკვე დავიბენი ყველაფერს. ისეთი გვაქვს. კომუნიკაცია და კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია და ისევ და ისევ უნდა შექმნათ პროცესები. როგორ დაარანაერად ამისი დრო არა გვაქვს სამწუხაროდ. მე მინდა გაგიზიაროთ მეთოდი, როგორც ჩვენ როგორც მუშაობთ, ჩვენ ამას ვეძახი კონცენტრირებული მუშაობის მეთოდს. Როცა ხარ შედეგზე ორიენტირებული, არასად მუშაობ, არამედ რა ღირებულებებს ქმნი არის მნიშვნელოვანი. მთავარი მამოძრავებელი ამ იმაში არის კორპორატიული ღირებულებები, ღირებულებები მომხმარებლისთვის და ღირებულებები დამფუძნებლებისთვის. ეს ყველაფერი აბსოლუტურად ქმნის საერთო ჯამში ჩემი აზრით კარგ შედეგს. ეს არის კომპანია და ეს არის მუშაობის მეთოდი, როცა შენ ხარ შენ და მე ვფიქრობ, რომ გუნდი უნდა იყოს მრავალფეროვანი აუცილებლად და მრავალფეროვანი გუნდი უფრო საინტერესოა. არ არის აუცილებელი, ჩემნაირად ფიქრობდეს და ჩემ ღირებულებებს იზიარებდეს აუცილებლად, მე მგავდეს ჩემი გუნდის წევრი. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შედეგი და მიზანი გქონდეს საერთოდ და ვეთანხმებოდეთ ერთმანეთს ამაში. როცა იზიარებს საერთო კორპორატიული ღირებულებებია, მთავარი არა პიროვნული ღირებულებები და ფასეულობები. ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ეს გამიჯნა ჩემი აზრით, რომ ჩვენ როცა სამსახურებრივ ღირებულებებს ვლაპარაკობთ, არ არის აუცილებელი, რომ ადამიანი პიროვნულად ვიზიარებდეთ, ჩემი აზრია. როცა მთავარი არის შედეგი და შედეგი საერთოა. ასე დროს პასუხისმგებლობა ძალიან დიდია, იმიტომ რომ შენზე დამოკიდებულია არა მხოლოდ შენი წარმატება, არამედ მთელი გუნდის წარმატება და შენ არ ხარ ამset დროს მარტო. შენ ხარ ჩვენ. მეტი მეტრზე შევიდეთ ისევ, იმედია. გუნდება. გუნდებს. ეჭვი მაქვს ვინც? Mhm. Ვაიმე ბავშვებს რო გაიქცევა რა საყვარელია, მეც გავიქცევი. Да, საინტერესოა. Омар დრო რამდენი დამრჩა? ხალხ მრევალ კაფეში შევკრებ, დაქალებს მეთქი უნდა დამეწერა და სიტყვა დაქალებს აღარ დამეტია. რა უშვებს ნიუ? ჩემი ხმა. დაახლოებით 5 წუთი. გუგვეყოფა. ადავა, კიდე გააგრძელეთ შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ. რა სიახლე აღმოაჩინეთ საკუთარ თავში? ვიღაცამ აღმოაჩინა, რომ სახს ვერ იტანს. მოთმინების მიმართ. Да, заинтересован. Окей. И се в сантиметрзе варт да и се в цотахани. Верцмат, албат, эс ис ари албат сахში ყოფნა, сахშს რო ვერ იტანს.
Rogor da vahmarot anam shomer tsulebebis protseshi. Ara aks mishnoloba saidan mushaobt. Mishnolovania shedegi, damokidebuleba kultura, momsakhureba, romelits chven migvak chven mokhvareblamde. Ara aks mishnoloba vzivart ert shenobashi, tu svadasva khalakshi. Mishnolovania chveni ertoba igrznobodes bazarze. Socialuri distanțireba, arnișnav socialuri izolirebas. Da, mi vihot gaurko ebloba. Aris gaurko ebloba, mi vihot unda, aris gaurko ebloba. Mi vihot dăntot. Da, nebismieri krizisi dros, unda auxat maximalurat rahteba. Auțilebelia, vițodet, mindinare situația, magram unda vițodet, sad risken mindiva. Auțileblat, rastrevici, tanemșomreba, sunda izolire. Tanemșomreba, cipteba, guideline-ebi, როგორ მოიქცნენ, რა გააკეთონ კრიზისულ სიტუაციებში, როგორ გაუმკლავდნენ გამოწვევებს, გადაჭრან პრობლემები და უზრუნველყონ მომავალი და ყველაზე მთავარი რაც არის გულწრფელობა ყოველთვის ამარტებს. Და ნუ ეს შევისწავლოთ ისე რა თქმა უნდა, რა ამოტივირებს თანამშრომლებს, რა ხდის, რა უფრო პროდუქტიულს ხდით, გავაკეთოთ დამრტყმელი ძალის იდენტიფიცირება, ანუ რეალურად ვინ არის ლიდერი vin აკეთებს აზრის ფორმირებას გუნდში, გავზომოთ ისევ ჩართულობა და გავზომოთ ასევე მენეჯმენტის ეფექტურობა. Და ცვლილებების შემდგომ აუცილებლად უნდა დავსვათ კითხვები, რამ იმუშავა, რამ არ იმუშავა, რა დავტოვეთ უცვლელი, რა შევცვალეთ, არის კიდევ დამატებითი შესაძლებლობები თუ არა? Da, ide rame tu se gudlia, rame tu darcha, ide. Da, ăla peric argi, inari, ăla tu izguaxaudes, da, talian didi madloba minda, githrat, revandeli tristuis, tristuis, am denit rodamit, met, eseti chartul obistuis, da, bravo, gisurveb, წარმატებით გაუძლოთ ყველა მამცვლილებებს, წარმატებით მართოთ და ყველას ვანახოთ HR-ების ძალა და თუ რამე კითხვები გაქვთ, დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ. Რომელ ვარ მომკლავს. Რო თუ არ გვაქვს, არ ვიცი, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა, ეს მაინც მინდა მოვასწრო. Მინდა ძალიან დიდი მადლობა. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ძალიან მადლობა. Alian didi madloba qvelas. Vinmes tu dagainteresebt es slaidebi tavisi pasukhebit tkveni grupze da ase shemdeg gaukavshirdit asotsiatsias da qvela mogatsvit qvelas vins zainteresebit da tu rame kitkvebi kitkvebi nakhedav ro chatshi ragatsebi itsereba da tu rame kitkvebi iqo nakhav mere mogvianebit da qvelas gipasukhebt piradat zalke ძალიან დიდი მადლობა, იმედია რომ მოგეწონათ, ძალიან სამწუხაროდ დრო მცირე გვაქვს, შეზღუდული ვართ ვირტუალურ ურთიერთობებში, მაგრამ მე მაპატიეთ დავიხვეწები, მეც ვისწავლი ვირტუალურად, რომ ცოტა დრო არის ტრენინგისთვის და რაღაცა ინფორმაციის მიწოდებისთვის. ნინო, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო, ძალიან მნიშვნელოვან დეტალებს გაუსვი ხაზი, რაზე უნდა ვიფიქროთ პანდემიის შემდეგ და რა შეიძლება გვასწავლოს ამ სიტუაციამ. Da, მნიშვნელოვანია ალბათ რომ ბევრი რაღაცა რამაც იმუშავა ამ პერიოდში დავტოვოთ ორგანიზაციაში და განვავითარეთ. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმისთვის რომ ტრენინგი მაქსიმალურად ინტერაქციული გახადე და ამდენი ასე თქვა ტექნოლოგიური პლატფორმა გამოიყენა და ძალიან საინტერესო იყო და მინდოდა რომ ენახებინა ერთ-ერთი ინსტრუმენტი. Კიდე ბევრი არსებობს და კიდე ბევრნაირი არსებობს და დაწუნებული ხო, აი სწორედ ამისი ხაზგასმა მინდოდა რომ თავიდან მეც ანუ დიდი ხანი ამ სფეროში ვარ და ცოტა ტრენერებთან შეხება რომ აქვს რთულად მოეჩვენათ ეს პროცესი და როგორც თქვა ტრენინგების სფერო გადავიდა ონლაინ და მე ვცდილობ რომ მაქსიმალურად სხვადასხვა ინსტრუმენტები გამოვიყენოთ რომ ეს პროცესი უფრო საინტერესო გახდეს, ალბათ ყველა პროცესში არის საჭირო რომ დავნერგოთ სიახლეები და განვავითარეთ. თითოეულ მონაწილეს მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხატა, რომ დაგვესწრო ტრენინგს. შემდეგი ტრენინგი ჩატარდება მომავალ სამშაბათს და ძალიან საინტერესო ტრენერით და თემით შეგვ
გახდებით და გთხოვთ რომ გაიარეთ რეგისტრაცია. Prezentațiistul șegizlet momartot me, ce e-maili gaukt, da, ninos tkho, ro gamomik zaunas da, aso tkvat, șemizle, ro gagiziarot. Vucis unda ragatis tkma memgoni da tu... Au, șegizleba, ikhtia, memgoni vermo uasvept, da, talke get. Tu kitkhobi gaukt, an komentari... Kitkhobi gaukt, komentari, bia, pirlo guardze, aseve, ar cemi, LinkedIn, profilii, aseve, ყველა მიჩნობს, მე მგონი და Facebook-ზე შეგიძლია დამამატოთ, LinkedIn-ზე დამამატოთ და ნებისმიერი კითხვებისთვის მზად ვარ გიპასუხოთ, მადლობელი ვიქნები. Ერთად კომენტარები ჩატში არის, რა დიდ მადლობას გვიხდიან, პირადად შენ და ანუ პრინციპში კითხვები არ არის, არ გწერენ. ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მოგმართოთ ნინოსაც და ჩვენს ასოციაციას. Da maximalul ce veți trebui să se poată fi pasuhat. Ideea este că îl didim atlova mi da gada ghihadat, tam că nu este roară, da gem și dovăt. Atlova dat mobilii droistui, sta nino să urmeți matlova. Să rămân că l-au devit asociația și. Madluba, Zalien, te-ai super să interesezi. Madluba. Madluba.